საქართველოს პრეზიდენტი რაჭას, ესტუმრა, ონის, რაიონის, სოფელს, ღებსა და ღარს, მიხეილ, სააკაშვილი, მეუღლესთან და უმცროს, შვილთან, ნიკოლოზთან ერთად ეწვია. ქვეყნის პირველი, პირი ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და მათ რეგიონში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ესაუბრა. მისი თქმით, წყლისა და ბუნებრივი გაზის პრობლემა, რომელიც ათწლეულების განმავლობაში მოგვარებელი იყო, უახლოეს პერიოდში გადაიჭრება. მიხეილ სააკაშვილი საქართველოს საკურორტო ზონების აღორძინების საკითხსაც შეეხო და ტურიზმის განვითარების გეგმებზეც ისაუბრა. რაჭაში სტუმრობისას ქვეყნის პრეზიდენტმა ოპონენტებზე ისაუბრა და ოპოზიცია გააკრიტიკა. ჩემთვის კურორტები არის დასაქმება. ვინც რაც არას ამაზე ოცნებას არ შეიძლება და როდესაც ლაპარაკობენ იმაზე რომ აი რატო გაცვიათ მარტო ჩვენ გვყავს საქართველოს, ჩვენს გვყავს საქართველოს, ასეთ რაღაც ხომოთ. აი მოდეთ ჩამოვყოთ, ყველას აქვს უფლება რომ უყვარდეს საქართველოს. ყველას აქვს ვალდებულება ჩემი აზრით რომ უყვარდეს საქართველოს. ეს არის ადამიანის ინსტინქტი, გიყვარდეს შენი ქვეყანა. მაგრამ მოდეთ ძალიან კონკრეტულად მივყვეთ წყნარად. როდესაც ჩვენ გაგძელისია იმისა, ამდენია საქართველოსი ასაშენებელი. და როცა გძელისია გაქვს იმისა, რა უნდა დაანგრიო თუ ღმერთმა არ ქრას რამე ბერკეთ ჩაგევარდა ხელში. და ეს მარტო შუშის ხიდი არ არის, ეს არის იუსტიციის სახლები, ახალი პოლიციის სისტემა, პარლამენტი, ჩვენი ჯანდაცვის სისტემა, რომელიც ავაშენეთ, ყველაფერი თუ უნდა დავანგრიოთ. შენ არ გიყვარს საქართველოს. ძლივს აგვიშენებია და ამდენი გვაქვს კიდევ ასაშენებელი.